სწორედ ესაა ჭეშმარიტი თავისუფლება. როცა მოქალაქეს თავისუფალ პიროვნებად შობილს აქვს უფლება სხვისი კარნახის გარეშე ილაპარაკოს, იმოქმედოს და აირჩიოს. ინგლისი 1649 წელი 30 იანვარი ვაითჰოლის სასახლის წინ მოწყობილ ეშაფოთზე ჩარლზ პირველმა მუხლი მოიდრიკა მირონცხებულ მეფეს თავი მოჰკვეთეს აქ ყველაფერი ერთმა ხმამ გადაწყვიტა ჩარლზ სტიუარტის გამეფების შემდეგ ინგლისში კლასობრივი დაპირისპირება გამწვავდა. მეფის მხრიდან ბურჟუაზიული ოპოზიციის განადგურების მცდელობა პარლამენტის სამჯერ დათხოვნით დასრულდა. კორუმპირებულ მონარქს პურიტანები და პარლამენტის თემთა პალატა დაუპირისპირდა. პურიტან პროტესტანტებს სათავეში ინგლისელი სამხედრო მოღვაწე და პოლიტიკური ლიდერი ოლივერ კრომველი ჩაუდგა. 11-წლიანი ტირანიის დასასრული ახლოვდებოდა. პარლამენტმა მეფეს პეტიცია უფლებების შესახებ წარუდგინა. ჩარლზი ტახტისა და ძალაუფლების დათმობას არაპირებდა. ამას მოჰყვა სამოქალაქო დაპირისპირება და ომი. ათასექვსასორმოცდახუთ წელს კრომველის არმიამ ჩარლზ პირველის როიალისტების საბოლოოდ დაამარცხა. მეფე შოტლანდიაში გაიქცა. 1647 წელი. 400,000 გირვანქა სტერლინგად გაყიდული მეფე და უპრეცედენტო სასამართლო პროცესი. 1649 წელს კრომველმა მეფის გასასამართლებლად 50 კაციანი ტრიბუნალი შექმნა. სხდომები 20 იანვარს ვესტმინსტერის სასახლეში გაიხსნა. მეფე სასამართლოზე უარს ამბობდა. უფლება მოსილათ ართული ტრიბუნალს და სხვა ნებისმიერ მიწიერ ინსტიტუციას. ხთვით კურთხეული მეფის გასასამართლებლად. მე ხელისუფლება მივიღე ხთვისგან და არა ხალხისგან. სასამართლო ნორმათა სრული დაცვით რომ წარმართულიყო, ამ პროცესებში სამართლიანი გარკვევა არაერთ თვეს გაგრძელდებოდა. კრომველი ჩქარობდა. 1649 წელი, 27 იანვარი. ტრიბუნალმა ერთი ხმის უპირატესობით ისტორიული გადაწყვეტილება მიიღო. ჩარლზ სტიუარტს, როგორც ტირანს, მიამბოხეს, მკვლელსა და ინგლისის სახელმწიფო მტერს თავის მოკვეთა მიესაჯა. ინგლისში რესპუბლიკა გამოცხადდა. ერთი ხმით დასავლეთ ევროპაში ახალი ეპოქა დაიწყო. ათ 1792 წელი, 21 სექტემბერი, ნაციონალურმა კონვენტმა საფრანგეთი რესპუბლიკად გამოაცხადა. აქ ყველაფერი ერთმა ხმამ გადაწყვიტა. ერთი ხმის უპირატესობით დაიწყო გარდამავალი მომენტი დასავლური დემოკრატიის ისტორიაში. გარდამავალი მომენტი აბსოლუტიზმისა და არისტოკრატიის ხანიდან მოქალაქეობრიობის, როგორც დემოკრატიის მთავარი მამოძრავებელი ძალის ეპოქაში. 1789 წელი. საფრანგეთში დიდი რევოლუცია იწყება. თოთხმეტი ივლისს შეიარაღებული ხალხის მასამ აბსოლუტიზმის სიმბოლოზე იერიში მიიტანა. ლუი მე-16-ემ ბასტილიის აღება და ხალხის რევოლუცია აღიარა. 1789 წლის 26 აგვისტოს დამფუძნებელმა კრებამ უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი ადამიანისა და მოქალაქეთა უფლებების დეკლარაცია მიიღო. დოკუმენტის საფუძვლად საფრანგეთის პირველ კონსტიტუციას დაედო, რომელიც 1791 წელს მეფის ხელმოწერისთანავე ძალაში შევიდა. კონსტიტუციით განისაზღვრა ახალი საარჩევნო წესი. მუშაობას შეუდგა ახალი წესით არჩეული ეროვნული კრება. ათ 1792 წელი, 10 აგვისტო. ტუილერის სასახლეში ლუი მე-16 ოჯახთან ერთად დაატყვევეს.
საკანონმდებლო კრებამ ახალი თავისუფალი არჩევნების ჩატარება გადაწყვიტა. შეიქმნა დროებით აღმასრულებელი საბჭო. მთავრობის დეკრეტმა დაადგინა ახალი საკანონმდებლო ორგანოს ეროვნული კონვენტის არჩევნების წესი. წესდება 21 წლის ასაკიდან ყველა მამაკაც ხმის უფლებას ანიჭებდა. პირველად ისტორიაში შემოიღეს საყოველთაო საარჩევნო უფლება მამაკაცებისათვის. 1792 წელი, 21 სექტემბერი. ფრანგული რევოლუციური არმიის მიერ ვალმისთან მოპოვებული პირველი გამარჯვების მეორე დღე. ახალი წესით არჩეულმა ეროვნულმა კონვენტმა ერთი ხმის უპირატესობით საფრანგეთი რესპუბლიკად გამოაცხადა. ამ მოვლენის ისტორიული მნიშვნელობის ხაზგასასმელად გაუქმდა ტრადიციული წელთაღრიცხვა. 1792 წლის 21 სექტემბერი. ერთი ხმით საფრანგეთში ახალი ხანა დაიწყო. წელი, 29 ივლისი, ერთი ხმის უპირატესობა. ადოლფ ჰიტლერი, ნაციონალურ სოციალისტური პარტიის ფიურერი. ერთი ხალხი, ერთი იმპერია, ერთი ლიდერი, რასობრივი კანონები, მეორე მსოფლიო ომი. თუ გერმანია წლიურად 1,000,000 ბავშვს შობს და 700-დან 800,000-მდე სუსტს, იმ თავითვე თავიდან მოიშორებს, გერმანია გაძლიერდება. ეოთხი აქციის რეალიზება, ეუთანაზია, მომწამლელი აირით, დახვრეტითა და შიმშილით მოკლული 180,000-მდე ადამიანი. ყველაზე მასობრივი და სისხლისმღვრელი კონფლიქტი მსოფლიო ისტორიაში. გერმანია იქნება მსოფლიოში გაბატონებული, ან საერთოდ არაფერი არ იქნება. ამბიციებს შეწირული მილიონებით ადამიანი, ფიურერის მთავარი შეცდომა, მარცხი და თვითმკვლელობა, ერთი ხმით შეცვლილი რეალობა. წელი. წარმომადგენელთა პალატამ ხმათა უმრავლესობით პრეზიდენტ ჯონსონის იმპიჩმენტის პროცედურა დაიწყო. ბრალდებები, სამხრეთელების მიმართ შემრიგებლური პოლიტიკა და სამოქალაქო კანონპროექტზე ვეტო. პრეზიდენტის დამნაშავედ ცნობისთვის ხმების 2/3 იყო საჭირო. ყველაფერი ერთმა ხმამ გადაწყვიტა. ჯონსონი პრეზიდენტის პოზიციას ინარჩუნებს. შედეგი: რუსეთის იმპერიისგან ალიასკის შეძენა. ჯონსონი ყველაზე გამოჩენილი დემოკრატი იყო სამხრეთიდან, ვინც სამოქალაქო ომის დროს პრეზიდენტ ლინკოლნის სამხედრო პოლიტიკას მხარს უჭერდა. 1862 წელი. ლინკოლნმა ჯონსონი ოკუპირებული ტენესის სამხედრო გუბერნატორად დანიშნა. ტენესში მან თავი აჯანყების წინააღმდეგ ეფექტური ბრძოლითა და რეკონსტრუქციისკენ გადადგმული ნაბიჯებით გამოიჩინა. ათასრვაასამოცდაოთხ წელს ჯონსონი ნაციონალური კავშირის პარტიამ ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის პოსტზე წარადგინა. მან და ლინკოლნმა არჩევნებში გაიმარჯვეს. ლინკოლნის მკვლელობის შემდეგ ჯონსონი პრეზიდენტი გახდა. პრეზიდენტი, რომელიც ერთი ხმით იმპიჩმენტს გადარჩა. ათასრვაასამოცდათექვსმეტი წელი. ამერიკა რიგით მე-19 პრეზიდენტს ირჩევს. მოსახლეობის ხმათა უმრავლესობა დემოკრატმა სამუელ ტიდენმა მიიღო. კონგრესის კომისიის გადაწყვეტილება. ამ მომრჩეველთა კოლეგიის 20 სადავო ხმა რესპუბლიკელ ჰეის მიენიჭა. ერთი ხმა მან ჰეის არჩევნებში გამარჯვება მოუტანა.
ჰეისის სახელს უკავშირდება ამერიკის ომის შემდგომი რეკონსტრუქციის დასასრული. პრეზიდენტი სამხრეთში ფერადკანიანთა უფლებების დაცვისთვისაც იბრძოდა. ის მოსახლეობას ბრძნული, გულწრფელი და მშვიდობიანი ადგილობრივი თვითმმართველობის აღდგენას მოუწოდებდა. ჰეისის ბრძანებით იუნიონის ჯარებმა სამხრეთი შტატები დატოვეს. ერთი ხმით არჩეული ჰეისი თავისივე ნებით მხოლოდ ერთი ვადით იკავებდა პრეზიდენტის პოსტს. საზოგადოება და მასში შემავალი ყოველი ერთი ქმნის ერთობას, ერთობა რეალობას. რეალობაში ერთი ხმა ყოველთვის გადამწყვეტია.